ბატონო ძმაო. მე და ილიასი ბურსას პოლიციის განყოფილებაში ვართ. აქ რაღაც მოხდა. ფიქრობ მამა შენთან ერთად სასწრაფოდ მოხვიდე. ახლა გესმის? იჩქარე. რა? რა მოხდა? რას მიმალავთ? ილიასმა ისევ რამე ჩაიდინა? არა, მემო მოიტაცეს. მოისადე, წყნარად მითხარი, ვერ გავიგე. მემო მოიტაცეს? რა? რას ნიშნავს მოიტაცეს? როგორ მოიტაცეს? არ ვიცი. ზაფარ. ძმაო, ახლა ჩხუბის დრო არ არის. ასიე ცუდად გახდა, საავადმყოფოშია. ქალებს შეატყობინა, რომ საავადმყოფოში წავიდნენ. სალიჰა და გიუნერ მასწავლებელიც იქ არიან. მისამართი მათ კითხონ. შენ კი ძია ბაჰადინს მოქიდე ხელი და სასწრაფოდ განყოფილებაში მოდი. ოღონდ იჩქარეთ. თქვენ რომ დაგინახავენ, უფრო მეტ ყურადღებას გამოიჩენენ, გესმის? კარგი, კარგი, ახლავე მოვალთ. კარგი, ახლავე. ჯანდაბა. და სასწრაფოდ საავადმყოფოში წადით, ასიეს მიხედეთ. მემო მოიტაცეს. მამა სად არის? არ ვიცი, მე ხომ არაფერს მიბარებს. წამოდი, დაუჩქარე. წამოდი იფეკ. ალო, მამა. სასწრაფოდ ბურსას პოლიციის განყოფილებაში მიდი. ქალბატონი ასიეს ავადმყოფობის ისტორიას გავეცანით. საკმაოდ ბევრი ნერვიულობის გადატანა მოუხდა. მისი მდგომარეობა ძალიან მაღელვებს. მის ოჯახს თუ შეატყობინეთ. შესაძლოა ისეთი პროცედურების ჩატარება გახდეს აუცილებელი, რომ მათი თანხმობა დაგვჭირდეს. უკვე შევატყობინეთ, ბატონო სამი. მისი და და დედა წუთი წუთზე მოვლენ. გასაგებია. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. გისმენ ილიას. ალო, სალიჰა. ასიე როგორ არის? გამოფხიზლდა? როგორც კი ეღვიძებს, მაშინვე გული უჩქარდება. ამიტომაც ექიმებმა დამამშვიდებელი დაალევინეს. გარკვეულ ხანს ეძინება. თქვენკენ ახალი არაფერია? არა, არაფერი. არაფერი, სათვეთვალო კამერების ჩანაწერებს ამოწმებენ. ცდილობენ ამ გზით მიაკვლიონ. ბავშვსაც კი ვერ მიხედეთ. დროშას ავით ხელიდან ხელში გადასცემდით ერთმანეთს. ბიჭებო, ახალი არაფერია? არა ძია ბაჰადინ ეძებენ. ზაფერიც მოვიდა, შიგნით არის. ეს როგორ მოხდა? პარკში ილიას ორი გოგო გამოელაპარაკა. ამ დროს ვიღაცამ მეჰმედი ეტლიდან ამოიყვანა და გაიტაცა. სად არის ასიე? ასიე ცუდად გახდა და მაშინვე საავადმყოფოში წაიყვანეს. თუმცა ნუ ღელავთ, სალიჰა და გიუნერ მასწავლებელი მასთან არიან. მამა, ვიდეო ჩანაწერი აღმოაჩინეს, წარმოგიდგენია რა საშინელებაა. მოგესალმებით ბატონო ბაჰადინ. ძალიან მწუხარ, გმადლობთ. გთხოვთ კაბინეტში შემობრძანდეთ. კარგი სალიჰა ნახვამდის დაგირეკავ. ესენი არიან ის გოგონები თქვენ რომ ამბობდით. დიახ, დიახ, კომისარო, ეს ორია. მეორე კადრი გვაჩვენე. ცოტა შეანელე. შეანელე. აი ნახეთ ჩემი შვილი როგორ წაიყვანა. აი ნახეთ. წაიყვანა კომისარო, გავგიჟდები, გავგიჟდები. იმ ტიპის სახე არ ჩანს. Sen de akıl olsa zaten. რა იდიოტი ხარ, ქალებთან ლაპარაკს შეყევი და ბავშვი მოგტაცეს. სულელი. Çok organize. Planlı. ყველაფერი შესანიშნავად იყო დაგეგმილი და ორგანიზებული. ეს ჯგუფური თავდასხმაა. რას მიყურებ რა? ტყუილია? ილიას ეს რა უპასუხისმგებლობაა? ჭკუა როდის უნდა ისწავლო? ქალების დანახვაზე თავი როგორ უნდა დაკარგო? შენ რა მამა ხარ? გაჩუმდი რა? ზაფერ გაჩუმდი ღვთის გულისათვის გაჩუმდი. Kendinize gelin. გონს მოდით, ახლა ამის დრო არ არის. ზაფერ, გადი აქედან. ტყუილი რა ვთქვი მამა? თქვეს რომ ყველაფერი დაგეგმილი იყო, ვერ გაიგე? ჩემი მამობა შენგან საშელი არ არის, დაწყნარდით. საკმარისია ბიჭებო. ზაფერ, გარეთ გადი შვილო. ჭკუიდან გადამიყვანენ. შეხედეთ კომისარო. მსხვილი ხედით გვაჩვენე. Görelim. Çay için tekrar teşekkür ჩაისთვის მადლობას გიხდით. არაფერს. მაპატიეთ, რომ შეგაძუხეთ. აქაურობა ძალიან მომეწონა. აღფრთოვანებული ვარ. მადლობთ. მართლაც კარგია. იმედია შემდეგში უფრო სასიამოვნო მიზეზით მოგვიწევს შეხვედრა. იმედია. თქვენს მეგობარს კლინიკაში ყურადღება მიაქციეთ, კარგი? კარგი. კარგად იყავით. მოხდა. მე მოსა და ემართა. ილიას. რა? ახლა სად ხარ? შენთან ერთად ვინ არის? საღად მოაზროვნე ადამიანს დამალაპარაკე. წავედით. Benim elim ayağım tutmuyor. საჭესთან ვერ დავჯდები, თქვენ დაჯექით, ოღონდ სწრაფად. სიძე, რა მოხდა? მე მოიტაცეს. რა? როგორ თუ მოიტაცეს? ვინ მოიტაცა? ახლა სად არიან? ქუსრას პოლიციის განყოფილებაში. კარგი, უკან გამოგვყვებით. კარგი.